აღდგა მეგობრებო ქრისტე. მეთი იყო ჩვენი ფარველი. ამხელა თვით უფალი ჩა გამოგვეცხადა და გვაჩვენა როგორ უნდა ვიცხოვროთ. ჩვენი ცოდვები სისხლით განწმინდა ჩვენი ცოდვები და თან გზად გვაჩვენა როგორ ვიცხოვროთ. ძალიან მაგარი, აი ვინც ამას ჩაწუბება სამწუხაროდ ბევრი ადამიანი აი ბოლომდე ვერ წუბება რა. Zosgonie ro, kvetri unda shechamos paska miirtvas. Magram imis ikit ramkhela sibzle da ramkhela sitlieria. Magari aseti shansi mogvetsa titon namugvetsvada da titon aghdga kho mertan kavshiri tveni tsodebit esege aghdga ras nishnas aghdga esege kavshiri dagvakavshira ufarta da shansi mogvetsa da ar gaushat es shansi kho megobre. Ai tundat aia set. Cățrie la zumi de har, cați da, ai ხმენგან რო ღმერთია, მაინც აი რაცა უნდა. აღარ დაბკოლება იყოს, და რო გახსენდება რომ ღმერთია ამის შემქმნელი და ყველაფერი მისი ნებით ხდება, არაფრისაც არ შეგეშინდება. Როცა მეგობრებო, დავიყოთ, იმეგობროთ. Агат იყოთ და ასე შემდეგ. Ჩვენ კიდე თუნდა გავაგრძელოთ ჩვენი ის მოყოლა. Asta scria samușau proces. Am video și ca și eu aia, te pic asta în dat. Ca vaccinul ăsta. Probleme biari, n-aha, sunt probleme bia, probleme bia, madra probleme bia, i ceva. Imitoro, ce intră n-are smerti. Da, s-a dat smertia. Arapeli, ca două ce li arare. Escuie la probleme bia, ce ni. Gazlieri bistrizda, ce ni. Ogunieri bistrizda, ce la fel. Კარგი, დავა გავაგრძელოთ ჩვენი ვიდეო, არა? დილამშვიდობისა მეგობრებო, ყველა სიხარული და ბედნიერება. აი, ღამე გავათენეთ ეგერ ტრაქტორზე. ეხა დილა გათენდა და კარგად ვივარჯიშე, კარგად ასე თუ ისე მოვიყვანე თავი წესრიგში, მაგრამ არ ვიცი, ტვირთი მაქვს. Dispečema როგორც იქნა აიღო დილით, მეუთხარი ასე და ასე ამღებულობენ აპოინტმენტის, აბა გავარკვევო, ნუ გაარკვევ, გაარკვევ. გავიდა 1 საათი, 2 საათი, 3 საათი, ურეკავ. არ ვიციო, ჯერ ინფორმაციას ვერ გებულობო. ბროკერმა უნდა მიაწოდოს ის აპოინტმენტის დრო უნდა უთხრას და მე იმის მიხედვით უნდა მივიდე საწყობში. ტვირთი ჩამოვიდა, ტვირთს ამღებულობენ. ესა წავიღო ეს თვითი, აღარ ვიცი. ამ თვითის გარდა ამას თუ გავაკეთე, მე ხო კიდე სხვა გამა წავიდე. სანტა როზა თუ რა ქვია, ხოსე, სანტა ხოსეში უნდა წავიდე. ეს უკვე ჩემ დროზე მოქმედებს. აი ესე გაიწელა ეს პროცესი. ამჯერ უკვე დაურეკე. აღარ ვიცი რა ქვია, ხო ფიქრობ ის საწყობი ბესბა, ის საწყობი ეს რაღაც 30 მაისშია. ხო არ მივიდე და იქ დავდგე და თუ მომივიდა ეს აპოინტმენტის კოდი და დრო აუ წვალ გავაკეთო მაგრამ ვაი თუ ამ თვითზე უარი თქვენ და ამ თვითის წაღება სხვაგან მომიწიოს წაღება აი არ ვიცი აი ესეთი აიხლათ და ჩაიხლათ რა შვებით ამ დროს სიწყნარე უნდა შევინარჩუნოთ სხვაგზა არ აქვს ეხა ვიფიქრე ვიფიქრე და მოდი მაინც მივალ იქ არა იქნებ რაღაცა მოვიგე 30 მაილი ერთი აი 25 წუთის ამბავე და თუ რაღაცა გადაწყდა, იგადა და თუ არა და იგიდან წავალ მეთქი რა. აი ესე გადავწყვეტე. თქვენ რა სიზამდეთ მეგობრებო? აი ტრაქტორები. თქო დაცარიერ და მანქანები ყველა საქმეზე წავიდნენ. ჩვენ კიდე აი ესე გავიჭედეთ. Როგორ ვამბობთ, მუშაობის პროცესია, მაგრამ არა სასიამოვნო მუშაობის პროცესი. წავიდეთ, წავიდეთ. აი შეუდეგით გზა, თან დავტყვეთ კალიფორნიის ბუნებით, აი როგორი, საერთოდ კალიფორნია სოფლის მეურნეობის შტატია. უძენი ხილი, რა ვიცი რა მასშტაბები არ არის. ეს მე როგორც California 120 grams.
sătăună băieton, moșnesc da, rasta târgaven, arici mai tipuie, rastele energie bia, oh, ma cât calme bia. Să sahlepsi ce nu zici că dat găsesc o California așa tu își Mexicis spaniolii colonia e vo, dar zici că dimat schorobeni mai înse spaniolii biarie, Mexicele zvet zahit, magram spaniolii nu la pară că o sahleu bata, dar așa mi se pare halchia da așa tu ras miște, coșobit mi-o de miște tu ras. Tot, cum l-ați gândit, văd cine vopfa mea, ne tau ispanuri vițode metri, aia ispanuri vițode, rogot tevzi se vikne bun. Zan, ufar, zan, kino se ispanuri notru da el la paragebe, chatoare, asi procenti, da, otmul da fute procenti, la ceana pricriga, ki zau ce vă ce ghis rude, zan, da de pita, radical rot, șenske nari, ai gasul talvate, eti tuci, de care izonis, Mexicii s-au zvâzit roi, ba tu cum zăto, agresivul Mexicii le bine, nu damu xata, menro, ce mi pizza a dat, cine a mosuli xata. Zac mă rezi, spaniul a dat, a dat la paragoda, ai tit cu zai, sahi a zis trial de bara, i se dat de pita tarian, gat copile mișin zbima. Sahi ne fiți horobe, es, eti de ge beor de beu, pelam de ce me compania așa ne zmeres nibia. Socialistul s-a făcut cazdile, bine, s-a dat și omul să-i se uhure, bine, tu adulat mocdio, da, da, a adulat arapeli armodi, da, au și urme tavidan re, am care moi bași, am activo bași, da, din dar, da, am istus emza de ba. Asta s-a interesat o hidia, bine, rog, avete, bine, da, avete, bine. Slabot, ce mi se dara, ai șromis cultura, gindar, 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 gindar,
ყველა ადამიანის შრომა, შრომის გარეშე წინ ვერ მიდიხარ. ეს თავიდანვე ბავშვებიდან ყველას ეს თავში უშვის და ყველა დაფოლებისთვის ზათარია. Da, vezi, mie ase șevamșnie. Orice întrebare, și da, s-a făcut nevșit asia, ca cine ți zogor, ai fost cine ți zogor, robotizrebulebi aria. Și cu ce vorbit hrat? Ce ce mas vizahi, da, pirata și cu pro mai ți ai rahat robotizrebule aia, tot ati cine li mușau, 20, 100, 200 verga e, că sistemul și aria da. Ha America și pro individualism X no bata, ăla ადამიანის განძნო pro შრომის მიმართ ისე არავი რა, ეზერელეთ არავი მიდგომილი და შრომელი კაცი ყველა დაფასებული ახლა შეიძლება ფინანსურად და იმათ არა, მაგრამ აი ადრე გახსოვთ ხო, აი არის რა შეურაცხყოფა და არავინ არ მიიღო და აი მუშა იქ მენაგვია, გახსოვთ ხო სოციალისტები და აი თუ ხარ თუ იყავი ლექტორი და აქია პროფესორი ან რაიკომი დივანი, ო მაგარი იყავი და თუ იყავი ჩოლებრივი მუშაკი, ქართლის მუშა, ტაქსისტი. ესო ზერელი თუ ყურებნე ხოლმე, ხო? ა მე ასე მახსოვს. აბა ჩემი თაობის ხალხი და მე თანხდება. აქ ასეთი რაღაცა გამორიცხულია, შრომელი კაცი. არის ხოლმე ის რომ ჭუჭენი შარვი შეხვიდე ისე გალაგებულ ოფისში, გაკრიალებულში, მაგრამ ვერასდროს ვერ იქნებ რომ შე რაღაცა იმებს ზეპეტი გიხას და ზეპეტი გაკატოს, იმიტომ შენ ხარ შრომელი, შენ შენი ფიზიკური როგორ გითხრათ ფიზიკურად შრომა, შრომელი ხარ ახლა ზოგადად გამიგეთ ამ ფრაზას ხო? აი ამერიკას ეს ნამდვილად ახასიათებს. აი ახლა ევროპულ ქვეყნებში მე ჩემ გამოცდილებას ვიძახი, არ ვიცი ახლა ადამიანები ვიცი ევროპაში მუშაობენ ისინი უფრო რომელმა მაგრამ მეც ახლა ევროპაში ძალიან ბევრი ვარ ნამყოფი და აი თქვათ მე არ მინახავს რომ აი სუპერმარკეტში ან მაღაზიაში ან რაღაც ისეთი ში ვინმე ესეთი ჭუჭყიანი შემოსული ხო რა ჭუჭყიანზე რაზგული ხა ესეთი სამუშაო ფორმით დალაქული და ასეთი რაღაცა მე არ მინახავს. ამერიკაში სულ ხედავ აი ნებისმიერ სუპერმარკეტში მიდი მიდი ოფისში ან სამი რომელი ოფისში ძალიან ხშირა ჩემი მშნელია რომ ჭუჭყიან ფორმაში გამოწყობილი სამუშაო ფორმაში ადამიანი ჩეულებრივად შემოდის და იქ საქმიანობს, არანაირი პრობლემა არ აქვს. რეალებს იქ რაღაცა აწეს ხელსაც და რაღაცა საკეთებს და ადრე გვერდზე ლამაზი გოგო გამოწყობილი გაფრიალებული ასაცური და იმით ისიც იქვე ტრიალებს. მე ასე ვხედავ, არ ვიცი, ალბათ მეგობრებო თქვენც ვინც აქ ამერიკაში დიდი ხანი ხართ და ალბათ შემჩნეული გაქვთ ესა. მე აი თვალში მეცა პირველში. მე ვარ ვილაპარაკოთ შრომელი კაცი დაფასებულია აქ. არა მატერიალურად, ეს მატერიალურად და ფინანსური სხვა თემა. უბრალოდ როგორც ადამიანი, როგორც არსება, როგორც მოქალაქე ძალიან დაფასებულია. ახ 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 ნაბაღებია, ნაბაღები. ეს კონდეს ახლა მე ლებრეკში. კი მაგ, მაგრამ ამხელა მასშტაბები არ არის. აი ესე, გლეხურა თუ ანგარიშობენ ხოლმე, ხა ჩათვალე თითო ძირი, ერთი 100-200 დოლარი არის რა. ამერიკული მასშტაბით ვიძახი, შეიძლება უფრო ძვირიც არის. აი ამერიკული, ქართული მასშტაბით ვიძახი და შეიძლება უფრო ძვირიც არის, არ ვიცი. აი აქეთ რა არის, ეს იონჯა თუ რა არის, არ არის მაგო თუ რა. კარგია, კარგი. კალიფორნია კარგია, ვენახები და მიდრები კარგია, მაგრამ გადავიდეთ ისე ჩვენაბავზე, ჩვენაგვეშველება რა. აი მოდივარ და დისპეჩერი ხმას არიღებს. ახლა მეგობრებო, ალბათ მეთქვი თქვენ რომ დავიწყო იქ საპედურები. არა თქვენ, მაგრამ მეც ველოდებიო. ახლა ეს დისპეჩერი იგივე თანამშრომელია ამ სისტემის. ახლა არ ვიცი რა ხდება. ბროკერი ვერ ახერხებს ამ თვითის გამისამართებას. აი არ ვიცი რა ხდება, მაგრამ საწავიო, ახლა ეს გადავაგდო და ეს ჩემს საქმეზე წავიდე, ესეც არ გამოვა. დაჭა
ისე მოთმენის უნარი უნდა გამოამჟღავნოთ, იმიტომ რომ აბსურდი ვარ, აბსურდი. იმიტომ რომ სიუჟეტში ხო თქვი, აი კაფკას აბსურდი რო არის, ახლა თუ აბსურდის ხო ახლა აბსურდი ვარ, იმიტომ არ ვიცი, ჩემზე არა, მე არაფერზე არა, იმაზე ვარ ვიღაცაზე დამოკიდებული, ვიღაცა ვიღაცაზეა დამოკიდებული. საერთო ჯამზე ვინ ვიზია დამოკიდებული? Absurdi არ არის, აბსურდია და ყველაზე ქემოთ ამჟამად ახლა მე ვთქვავარ. Absurdi საფეხურზე. Როგორ გინდა გაოცო? Უნდა გაოცო. Რაღაც დასახლება, ეს დასახლება მაინც დავაცვალიროთ. დასახლება არ არის, ცენტრალური ის არის რა, ქუჩა და ყველა სავაჭრო ცენტრებია, სტაბილური ამერიკული დასახლება. Вот ბევრი სცენარიულობა და უფრო ლამაზად გამოიყურება. Turn left at the traffic light. აი დააკვირდით, აი ყველა დასახლებებში მე აი ღობე, დიდი ღობე მოყვება. ეს ღობე ღობის დანიშნულებას კი არ აკეთებს, ეს არის ხმაურის დამახშოვებელი ღობია რა. აი ნიშნობა მაგას. მანქანები რო დადიან, გარკვეული ხმა იქით დასახლებაში არ შედის. ეს ახლა დაბალი ღობე არის ხომ ისე, ხოლმე მაღალი ღობეებია ხოლმე. ზოგი უშნოთაც კი გამოიყურება, მაგრამ ღობა სიწყლით არის. ხმაურს მაინც ახშობს რა. შავ არა გვაქვს ექსკურსია მაინც გავიკეთო და გავილამაზოთ არა საქმე. არა სამუშაო კი გვაქვს, მაგრამ ვაი ამ სამუშაოს. დგავართ. არც იმედია და არც უკან. აა, ეს ახლებია. ხო, ეს ად მომიყვანე, არც მარია. აა, სპორტსმენები. Turn right at the stop sign. Monika. Takzede daqavat. Tailerebze zin avdat ar daqavat, ma meore pri kargi aset adgiles khoa davat valerebi, ara. Monika, მოგედა მოგზდე, მაგრამ იმ ადგილას არ მიქნევა, სადაც უნდა წავიყვანო, ხო, სად მოგიყვანე საცხოვრებელ ადგილებში. Monika, Monika. რა მოხდა ეს მეგობრებო? Agar davaqvirdi da gavqevi am rakia GPS-is GPS am Monikas da su sva misamadze momiqvan, ameton ekhla me unda gadavide telefonze da ai Margarita upro sora tsamiqvas. Ai kho gitkhavit megobre, esege Monikam svagzi tsamiqvana da ekhla Margarita svagzi miqvavat. Ekhla khumroba khumrobashi mara khshirat ari khoba ro ai traileris ნავიგატორები არასწორი მისამართი მიდი, არადა გუშინ ხო ვიყავით. ეხა ეს მეუნება მონიკა მეუნება მარცხენ წადიოდა, მარგარიტა მეუნება პირდაპირია.
am შემთხვევაში მე უკვე აღარ უჯერებ იმას საქია მონიკას და უჯერებ მარგარიტას. ა არ გოჩქარება, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ყოველ შემთხვევაში წარმოდგენა შეგექნა როგორ ცხოვრობენ კალიფორნიაში აცხოვრები რა სახლებში ცხოვრობენ რომ ასეთო ისე ეს ცუდი გადავიყვანოთ კარში. Abrazeba bishvelis ramas. Nachi nachi. Kida gevnia marsqimbeltia da ar ar ujeret ekhla amas me ujeret age Margareta. Asa ak satsavide dasaqlevuro punktia. Monika, gachedi shen. Margareta davai, sheuber. Ekha saerto jamshi maits. Nachi ukole ekha. Nachi marsqim sheukhveod, ekha ukole satuna sheukhveo mar. Ara march, ai ek satuna sheukhram dasaqlevuro punktshi. Asisuleli. Da, are și oameni, sunt chiar eu, Monica s-a ceșlit, da, Margarita s-a ceșlit. Ai mașină, că e metitor, mi-a spus, pot fix. Intuiții, da, da, uite, agații, da, bune, bine. Am așa, bă, și Iva Tvorele, am lama zat, bine, sunt matara cargatare, era bagă, pe spere, pe... Când mai sunt mancani, dar eu urăt, home, era o gata, home, s-a curățat, gata, fude, verde, da, ufro. Turn left on Orchard Parkway. Vreau și eu în el adgilez nahul ăsta. Nu, practic, California și Maria n-aia este tasa hlibe, bia, voi la tasa hlibe, bia, în la mazatare, mă opri, bia, te buli, da? În la maze buli. In 1000 feet, turn right onto Corral Hollow Road. Ok, hai, am unii. Margarita Mitra, Corral Hollow Road, unde gadou, bia, am aici mitra, ma cam, mi-a xamat dau pete, cadou cu eu marjini, pentru mitru arimos. Deci, șoptin se mete gaz, este că s-a vara udat. Turn right onto Corral Hollow Road. Ok, or Corral Hollow, ok, tipic zari, am aici ma gasem mesin. Hai ca la chit. Margarita mi-a unde ma marjini show cu eu, dar Monica mi-a unde ma marjini show cu eu. Pis dau jero, pe cuprem. Rad comanda Margaritas. Ჩვენი ჯიმა კი დაეტევა ყველა. Okay. Margarita მეუნება წინ წადიო, პიტაპი წადიო. Მონიკა მეუნება შემოატრიალე და უკან წამოდიო. Margaritas უჯერებ და ჩემ ახლა ჩემ ჯგუასაც. Turn right onto I-205 business 11th street. Sefla. Hai să business event street. Hai să ta pe stau în bine. Monica, adresi chiar, cățo. Ai vreda un cheșori ca să îmi sațcos. Uși rovi xavit. E asta interesul GPS și admins. Jobi e ca gauti și tore zambeș da paroxu pe Monica. Ну, гушинац махсов, гушинац ар виқавит, исац қобиро чан да. Ну, сторат не дуат. Ай, сахлебис экскурсия ки гамогивида, ра. Ну, шео виот, ай, цас мемуне. Вахет Маргаритам сад гамогиқвана, нахет. Ай, хедат, ай, исац қоби ара, ди гуширо виқавит. Ай, куна мивидит, ра. Моника. Рапчи, ра, да гемарта, тави ак кида. Ту сицхи ар гагивида, гушинделиш. Ai, ce urebi să-ți mă uit ceas, să-ți mă mulțumim cu asta. Am să-ți mă uit bani. Margarita, mă uit bani, tavis misa marțe. Gușina care uit avit. Echa gaucer de bita, gava analiza ce ne spune la peri, la mohta. Tavaria mea este de adgili gava cerul, ro? Ar gama gdom, ro? Cațul de adgili, ia, obiture cu așa. Ui, până gau cerul bune, ro, deci trailere mai dă mai țica cer, da. Ro, s-a ce uite, ro. E ca așa mișură. Așa, gaze gava cerul, ro, da, mă, dus.
ჭუშმის იეზოა და იმედია გამომაგდებენ ალბათ, მაგრამ აქ ნაბა თუ გავჩერდები. შევა და აქ მოვატრიალებ და აქ გავჩერდები. ნო პარკინგი წერია, მაგრამ მანქანიდან არა ვარ გადმოსული. ეს უკვე სხვისი საწყობია. შემიძლია გავჩერდე, მაგრამ აი დარწმუნებულა მე ვიღაცა გამოვა და მეტყვი დავაწადე ადგილად. Ეს ვიზა მოდიმე ცოტა ხანი გავჩერდებია დროებით. Sanam viața mea da, ar gama actors. Ce zic, e că ce ni s-a scos biegerali, pe spai s-a scos biegerali, da? Mai traileri de las, mai da mai zic papi, la cine vas mai arau și să iasă cauce de pe. Ai privat să tu gama uita, mereu ta va da. Ai la cauce de da, ți-arat, ca o analizat, rahteba. Da, imediat, rogul am băut cu es computeris lume mare, da, mi-ți trebuie în ghine, pas da, da, asta. Ne, am băut, ima să la țaris. Da, mere și ea paset, cargia, sudia, es mihoi, mehar meheba, ai la situația și vart, am ați gaciunet. Da, vime tu, isar gebre, da, cam uitam, să am uitat, să am ce mi, asta e patare istorie, evident, da, sa sar gebre, cam uitam, cargi, gne, tu arada, mera și uașiva. Ეს ისე რა, მაინც ძველი ის ის მომხვევა რა, შეურაცხმობა რომ მოაყენეს და იქიდან გავა. Ну, აი მე არა ვარ зла памятни, როგორა რუსულად. Шуц არ ვიმახსოვრებ და გავაგზავნე, გადავთ. Ეხლა რა ხდება ჩემო მეგობრებო? Ეხლა მე მოვედი ამ საწყობში, გახსოვთ ხო? Ეს მოსატანი მაქვს ეს ტვირთი. არიღებენ. გუშინ მითხრეს რომ აპოინტმენტის თაიმი არა გაგდა, არ მიმიღეს. Ღამე გავათენ ეგე ტრაქტორზე, ურეკავ დისპეჩერს, უკვე 4-ჯერ დაურეკე, არ მოდის პასუხი. წეღანას ხო თქვი, ახლა დავიწყო, ახლა მე ჩხუბი დავიწყო, თუ ის დავიწყო, მაგრამ ახლა ჩვენ ვართ აბსურდულ სიტუაციაში. არ ვიცი წინა ვიდეოში თქვი თუ არა, ასეთ აბსურდულ სიტუაციებში რო ვარდებოდი ხოლმე, ჩემ ცხოვრებაში ძალიან ნერვიულობდი რა. Და მე წავიკითხე კაპკა, ფრანც კაპკა. Და მაგას მთელი 4-5 წიგნი აქვს და განსაკუთრებული პროცესი. Ai uazul situației რო ვარდები, კაცი და არიცი რა გააკეთო და როგორ გააკეთო და როგორ გადაჭრა საკითხი იბნევი რა და მასე ვიბნეოდი ხომი ახალგაზრდობაში და კაპკა რო წავიკითხე და მითხე ძიმემ წერალი რო წავიკითხე აი მენა ბედნიერი გავხდი რა თუნდაც მარტო მე არ ყოფილა ასე სიტუაციაში და მთელი თეორიები აქვს ამ კაცს ეს ჩამოწერა და სხვა სხვა წიგნებში აქვს რა ეს განთავსებული და რა ვიცი თუ მე დრო გეკნებათ გადაიკითხე ძალიან მაგარი რაღაცა იმიტომ ეხლა ისეთი ცხოვრება სულ აბსურდულ სიტუაციებში ვართ არა აიხედო სადაც არ უნდა გააკეთო როგორც არ უნდა გააკეთო რომ რაღაც სულ აბსურდულ სიტუაციებში ვართ კარგი გაუბრუნდა ჩვენ აბსურდულ სიტუაციას მესამე ტვირთით მაგ წასაღები ესეც ხო გასატანი მაქვს ესე იგი ფაქტურად ეს დღე მე უკვე დაკარქული მაქვს ეხა მეც ხო ჩემი პრობლემები მაქვს, მანქანის ქირა, ტატატატატა, ეს მერე ბოლოს უკვე რომ დამთავრდება ეს ჩვენი ციკლი სამუშაო, მე ამას ჩამოვაყალიბებ. მაგრამ ეხა მე ხო ფიქრობ, რომ მე უკვე მინუსებში მივდივარ. ესე იგი რა ვქნა, ესე იგი რაღაც უნდა მოვიმოქმედო და ამ დროს არ ვიცი რა მოვიმოქმედო. აბსურდული სიტუაციის ყველაზე ქვემოთ ეტაპში ვარ. ეხლა რა ხდება, უყურეთ. სავარაუდოდ მე ვფიქრობ, ეს ტვირთი წარმოებელმა გამოაგზავნა ა ეს best buy ეს კომპანია არ ყიდულობს. ეხა ვერ აგوارებენ იქ საქმეს, მაგრამ რა ვიცი ბროკერმა რა გააკეთა, მე ხო არ ვიცი. ბროკერმა უნდა უთხრა დისპეჩერს, დისპეჩერს ვერაფერს ვერ აკეთებს. მე ველოდები დისპეჩერს. დისპეჩერი ველოდება ბროკერს. იქ კიდე ტვირთის რაღაცა პრობლემა არ ვიცით. კაი, ეს ამათი პრობლემაა, ჩვენ რა ვქნათ? ამ დროს ჩვენ მუშაობთ, ფიქრობთ რომ რაღაცა ფული მოგვივა და აი ესეთ აბსურდულ სიტუაციაში აბსურდში ვარ. ეხლა მე ამセთი წვეზე მახსედება კაფკა. კი, ლაპარაკი ადვილია კაფკა, მაფკა, მაგრამ ხო ნერვიულობ, ხო რითის მუშაობ. ის რომ ამბობდი ამერიკამ დაკარგა თავის ხიბლი მეთქი და ადამიანები რო ვერ გებულობენ ამას, ასეთ აი ასეთ უაზრო სიტუაციაში ვარ, ხო? ეხლა საკითხი რა ხდება? ეხლა მე უკვე ვიწყებ ფიქს, მე როგორ უშოლო ჩემ თავს. ამ ტვირთს ვერ გადავყრი, ხო? ეხლა რავი, 100,000, რავი, 90,000-ის ფასის რო იყოს რა, ხო გარ გადავაგდე და წავიდე სამ, წავი სამ და სადა რა უნდა გააკეთო.
ეს იგი მე მოთმენის ისამ აქ მოთმენაზე რა გადასვლა. ეხა პირდაპირ ფიქრობ რა გავაკეთო. ეხა ამ დისპეჩერს ურეკა, ურეკა. სავარაუდოდ დისპეჩერი ურეკავს, მაგრამ საქმე არ იძრება. ეხა მთელი დღე უკვე ფაქტიურად გავიდა, უკვე ნახევარი დღე. ეხა ფიქრობ თუ ეს დღეს მოგვარდა, ხო ძალიან კარგი. Ну, кай ჯანდება ცოტა დავიკლებ. მაგრამ ვაი თუ არ მოგვარდა და ეს უკვე ხვალინდეზე გადავიდა, ამოდი უკვე მინუსებში მივიდივარ. მე ხო ჩემი ხარჯები მაქვს 750, ადრე ვამბობდი $700 მაქვს დღეში ხარჯი, არა, უფრო 800 მგონი ქონია, 800-ზე მეტი რაც არის, ის არის ჩემი. ეხლა უკვე ვიძაბები, ხო ეხლა რა გინდა რომ გააკეთო? და უკვე ძალაუნებურად ფიქრობ რა უკვე ვემზადები რომ უკვე მომავალი ლაპარაკისთვის თავისთავად კომპანია რომელიც მე მაქირავებს ამ მანქანას ხო 1600 მანქანა იქ სხვადასხვა ხარჯები ხო მაგ ესე იგი იმაზე უკვე ვიწყებ ფიქს როგორ ჩამოვაყალიბო ჩემი სიტყვები რომ იმ წინა სიუჟეტი ვიტარ იყოს რა ყავს კაკალი გამოვაგდებინო აი ამისკენ მიდივარ რა აი მას ფიქრობ რა როგორ გამომივა რა გამომივა რაც არ უნდა მაგარი ტიპი ვიყო და მაგარი ადამიანი ვიყო ეს უკვე პრობლემაა ხო ეს უარყოფითი ემოციებია ლაპარაკია მაგრამ მაი ასეთ სიტუაციაში ვარ მეგობრებო მაგრამ ისე და ისე მოთმენითა შენ და მოიპოვე სული შენ. თან ახლა უკვე ნახეთ. ეს მანქანის ნავიგატორის პრობლემები, იქ საწვავის პრობლემები, იქ ახლა მეც ხომ მაქვს ჩემი ფიქრები, ოჯახი, მეუღლე, ჩემი პრობლემები, იქ კრედიტი, იქ ისა, ისა და ეს ყველაფერი რო გიგროვდება. იქ პოლიტიკური სიტუაცია, იქ საქართველოს სიტუაცია, იქ კიდე კომენტარში ვიღაცა გაგინებს, გაფუჭდება. აი ამ ხელა გაძლება გინდა, ხო? და მარტო მე ხო არა ვარ ასეთ სიტუაციაში, რამდენი ადამიანები ვართ. აი მე სიყვარულით გიდგებით ყველას. მიუხედავად იმის, რომ მაგინებ და შეურაცხყოფას მაყენებ, მაინც სიყვარულით გიდგებით, იმიტომ თქვენც ეთყობა რაღაც სიტუაციაში ხართ და რაღაცას ვერაგوارებ და იმიტომ მოდიხართ, მაგრამ ნუ ყველაფერს თავის საზღვარი, მაინდამაინც სამწუძე კანდავილი რა წუძე. ნუ ეს სიტყვეთ, აი ესეთ სიტუაციაშია მეგობრებო და პირდაპირ გაჩვენეთ, ხო ვამბობთ ხოლმე, ყველაფერი ნატურაში, ა, ძმაო, არაფერს არა. აი რა ხდება, რა სიტუაციაც აი და ნახოთ. მაგრამ მე მაინც იმედი მაქვს და ის აბსურდის თეორია, რომ თეორიას კი გეუნებია, გამოსავალი რა არის? გამოსავალი ისე მოთმენა, მოთმენა და მოთმენა. ცოტა გძელი გამიგძელა ეს სიტყვა, მაგრამ მგონი საინტერესო თემაა. ნახოთ, აბა დაველოდოთ სიტუაციას. მეცინება, მეგობრებო, აი ახლა რასაც გეტყვით, აბა თქვენც მეტყვით რა გეცინება, შეუბედური მიხედე შენ თავს. ახლა დაურეკეთ ჩემ დისპეჩერს. მე ვთქარი, მოდი ახლა რა ვქნათ მეთქი. დისპეჩერი მე ბროკერს ურეკავ, ბროკერი მე მუშაობთ ამ თემაზეო. ახლა მე ფიქრობ, ახლა ამ დისპეჩერს ვეუბნები რა, ხوار დავსხო. მოდი, იქნებ მე მივიდე მეთქი. იმ საწყობში და დავილაპარაკო მეთქი, თუ იმ საწყობში მთხოვენ იმ სააც და ისინი მეუბნებია ბროკერს დაურეკაო და რა უთხრა მეთქი და ედი ისე მე არ ზიარავა რომ ბროკერს ვეროდე. მეთქი ბროკერი რას გეუბნება? ბროკერის მეუბნება მუშაობთ ამ თემაზე. ეხლა ფიქრობ, ეხლა ჩემებურად, მოდი მივა, იქნებ ამა შევეცოდო, არ ვიცი, მაგრამ ეჭვი მეპარება, ეხლა რა უნდა შევეცო ისინი რაღაც იმას რო ეკია ჰედლაინს მიყვებია, როგორ არის კოვიდის დროს იმას მიყვებიან და ფიქრო მივიდე არ მივიდე, მაგრამ რას კარგა მივალ, იქნებ გამომივიდეს, მაგრამ ესენი რას მეტყვიან, იცი, ეს საწყობის ხალხი. იმ ბროკერს დაურეკეო და ვერა, ხა მე რომ მკითხავ ბროკერს დაურეკე, ვერ ამბობ უთხრა, ბროკერი მუშაობს მეთქი და ვერ მუშაობს მეთქი, უთხრა მეთქი. არ არის აბსურდი, აბსურდია, მაგრამ მაინც მივარ და შეიძლება იმან ვიღაცა მითხრა, შე დებილი ხوار ხა, წა თავი მიხედე, ბროკერს დაურეკე მეტყვის და ხა მე მეტყვი ბროკერს ურეკავ და არ მიდეკავს მეთქი და რა უყვამს აქონეს მეთქი. ა რას ფიქრობ მეგობრო მივიდე მოდი მივარ მაგის დედაც ვატი აი ჯიმას დავტოვე ამ საწყობში ხა მეტი არ მოვა და მე ახლა შეიძლება ეს კიდევაც მე მოვედებინე თავს და ატო იქითკენ არ მიდიოდი იმიტომ რომ იმ ადგილას ეგეთ ტრაილერი დგას იქ ვერ გავაჩერებ იქ შესაძლებლად იქ დაცვა დგას ახლა რა სიტუაცია იქნება მეგობრო ნახე დაცვას და ვეტყვი ამ საბუთებს ამ დაცვამ აზე არ არის რა უნდა ხარ ის დაცვამ უნდა დაურეკოს იმ მენეჯერს ის მენეჯერი მოვა ჩემი ინგლისური და ჩემი ამბებით გავაგებინეთ არ გავაგებინეთ მერთ მაიც ნახოთ რა გავსიჯო ორ შემთხვევაში ჩვენ შევსით მაგრამ ეს კანონმორჩილი ხალხი ხო იცით აი თვითო პირველწვიტავენ ერთხელ მახსოვს ერთი ამერიკის ამბავს მახსოვს სამი ბავში ჩამოვედი და რეგისტრაცია უნდა გაგვეტარებინა და ჩემი პატარა ანდრო იყო პატარა ასეთი 3 წლის იყო და სანტიმეტრი ხო
ხო ზომავე სიმაღლე და ამ სანტიმეტრზე ცოტა ქემოთ რა რაღაცა 80 სანტიმეტრამდე. დაბალ პატარა ბავში იყო და გაიბნა ეს ის გოგო, რამდენიმე ჩავწერო მე მეკითხა, კაცო ჩავწერე მიახლება. ა? როგორო კაცო? არ არისო. მეთქი ხო არის 80 სანტიმეტრი, ცოტა ქემოთ ჩავწერე რა. არა. იმან დაურეკა უფროს, უფროსი მოვიდა, უფროს მოვიდა. ეთ 4 კაცი ფიქრობდა რა უნდა ჩაეწერათ იმ ამ დროს სიმაღლის ისა რა. მონაცემი, აუ მე და ჩემი მეუღლე კოდებოდით სიცილით რა. მაგრამ მე რო გავაანალიზეთ, აქ რა ხდება, იცით? ესე იგი, თვითონ გადაწყვეტილებას ვერ იღებენ რა, აი ფაქტურად ეს ამერიკულ კომპანიებში ეს ძალიან გავრცელებული, არ ვიცი მე პასუხისმგებლობა იმას რო არ დადგეს, ამაზე რო ვარდე, აი ესეთი რაღაცა რა. არ ვიცი ეს სწორია თუ არა, ეს სწორი, მაგრამ ფაქტია რომ ასეთი მენეჯმენტი, ასეთი მართვით ამერიკაში აი ამ ხელა კომპანიები მუშაობენ. ეხლა Best Buy არ არის ცუდი კომპანია, ხო, ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი კომპანიაა ტექნიკის და ან მეცინება თან ჩემი თავი მეწოდება კი აღარ ამაქ საწოდავი, მაგრამ წვალობ რა რაღაც უაზრობაზე რა, ეს აბსურდია და იმის თეორიაზე. ეხა იქა შემემჩნია ეხლა იმან და რა ვიცი გუშინდელი იყო თუ არ იყო და ეხა მე ამას ანამ აუხსნია სანამ ისა ნახოთ აბა ბურთი და მოიდანე ჩვენ გვერდზე და ჩვენ კიდე აქედა დავაკვირდეთ ყველაფერს როგორ გამოგვიდა ა თუ მითხრეს გადაღება მაინტერესო თქვენ გადაღება ანკა მას მე. ეს ის სიტუაცია თქვენ უკვე იცით. აუ ეს ხალხი ეს ეს ტელეფონი მომახსნევინეს, ნუ იღებო და ეხლა აუხსენი ამ დაცვას, ეხლა დაცვა დაუძახებს მენეჯერს. ეხლა მენეჯერს უნდა უხსნა ამან ვიცხრა აპოინტმენტის გარეშე და იმ შენი დისპეჩერ ბროკერის გარეშე არ მიგიღებთ. ეხლა დაურეკავს და მოვა ის მენეჯერი და გავარკვევთ რა. კარგი იყო რომ გადამეღო, მაგრამ მე უნდა ნუ იღებო. ახო დავილოთ. ახო დავილაპარაკე. აი ხედე თუ ძუჩი მოვა მენეჯერიო და მენეჯერთან გააჭვი. აი მომიყვა. რა ხარი არა. შო. ცუდადაა ჩემი საქმე. ეხლა უყურე, ველაპარაკე მენეჯერს. მეთქე ასე ასე გამორიცხულიაო, მე აპოინტმენტის გარეშე ვერ მიგიღებ. მეთქე იქნებ ამ ხაღალდის მიხედვით. არაო გამე მე ადგილი არ ამაქო საწყობშიო. თუ მივიღებ ისე 11 საათამდე და გაარკვია ბროკერთან და იმას დისპეჩერთან ერთად და ვარკვე მეთქი და ვერ ვარკვე მეთქი მიყურებს კიდე და მე რა ვქნაო მეთქი რაღაცნაირად მიიღე რა ერთი დღე ორი დღე ხა მე დღეს ვერ მიგიღებო აპოინტმენტი ისე თუ აპოინტმენტი გააკეთე ხვალ იქნება მიიღებო რა როგორია მეგობრებო აბსურდის გაგძელება დღე დავკარგე ეს კი ფაქტია. დღე კი არა, ფაქტურად ეხლა დღევანდელ დღეს ხო კარკა, ხვალა ძალიან გადატვირთა, არ გადატვირთა. არ ვიცი. ნუ ეხლა ასე მარტივად რო თქვა და გეხურა. აი მე მე მანქანაში დავშდები და იქ გავაგზე რო ცაუბარი. ძალიან მაგარი ხარია. მაგარი ხარია დასო. ხო, ეხლა რა უნდა გავაკეთოთ რა? ესე იგი თავისთავად ეხლა ის დღეები უნდა მოთხოვო, ხო, რაც ხარჯი გადასახდელი მაქვს. ეს უკვე უარყოფითი თემაა. ჯერ დავამთავროთ ესა. ახლა გადავრეკა დისპეჩერთან, ბროკერთან. ახლა ხო ყედა რა დაი, როგორ ლაპარაკი დაიწყო, რომ არ ამაქვს ადგილი და საწავიღო ესა. ასე გეუბნა. მე ისე ბროკერის მონაცემებს მიაწვამა. ბოლოს ამის რაბრალია, რაღაც იმას მიყვება ცხრის, მაგრამ ვერც მიგიღებო რომ მისაღე მე დღეს მუშები არ ამყავს რომ გადმოტვირთო. ესე იგი ამას ნებისმიერ ვარიანტში ხვალ თუ გამოვიდა რაღაცა ხვალ მიმეთს. ეხლა მე ჩემი ამბები მადარდებ, ჩემი ფული, ფული მოგებაზე აღარ არის ლაპარაკი, ზარალში არ წავიდე, იმიტომ რომ ფაქტურად 320 ხო ვიტყვი 800 დოლარი მაგ ხარჯი დღეში რა. მა ეს კომპანია წავიდა დათმობაზე იმ დღეებს გამომიკრებს ვანქანის 1600 320 დოლარი გამოდის დღეში მარტო მანქანის. კარგი, მაგრამ ნებისმიერ ვარიანტში უნდა გამოძრო მდგომარეობიდან რა. ეხლა მეგობრები მეტყვიან კაცო დაანები ამ კომპანიას თავის სხვაგან წადი, იქ წადი, აქ წადი. ეხლა რატო არ მიდივარ სხვაგან? რამდენი დამჭა ფაქტურად ეხლა 1 თვე დამჭა, ხო?
ერთით ტრაილერის კომპანია არც ერთი არ მიგიღებს, რომ უთხრა ერთი თვით მოუდება არ მიგიღებს. ერთი მომენტი ვიფიქრე მეთქი ტაქსები მუშაობ მეთქი მაგრამ ტაქსზე იმდენი არ გამოდის. ეხა მარტო თანხაზეც არის დრო არა მაქვს რა დრო და ეხა ეს სანამ წახვალ წამოხვალ ეს ეხლა ეს გაკაჩები ნუ ეხლა გაკაჩები კერძ ეხლა ამ კომპანიასთან ნებისმიერ ვარიანტში მაინც ყველაზე ლოგიკურია რომ რაღაცნაირად დავამთავრო ეს არა და ნებისმიერ ვარიანტში უნდა გამოვიდე ამ მდგომარეობიდან აი ეხა ფიქრობ რა 1000 რაღაც ეს ფიქრობ ამ ჩემ ფიქრეთ თქვენ გიზიარებთ აი ყველაფერი ნატურაშია ეხლა რა თქმა უნდა ყველა თავისებურად მოიქცეო და მაგრამ მე ჩემ საქციეს წინ ანალიზი უწევ და სულ ფიქრობ ეხლა რა გავაკეთო მაგრამ ფაქტია რომ აი ესეთ ლაფსუში ჩავედი და იმედია ესეც მოგონილი ხო არა რა აგერ ყველაფერი აგერ გაჩვენეთ ყველაფერ სიტუაციას მოდი ეხლა მე დავრეკავ დისპეჩერთან და მივყვეთ ისევ დინებას და რაღაცნაირად გამოვიდეთ მდგომარეობიდან ესე იგი დავრეკე დისპეჩი და ძალიან წვან მეთქი იან მეთქი ახლა რაშვებით მეთქი საწყობში არ არის ადგილი და ხა თუ მიგიღებთ ისე თხარ მიგიღებთ მე შე რაშვები ბროკერთან რაშვები მეთქი ვურეკავ ბროკერს ვიღებენ და არიღებენ ამ საკითხზე მუშაობთო მეთქი ესე იგი რაღაცა კავშირშია ეს საწყობი უარს ეუნება იმათ ესენი რაღაცა და ნუ ფაქტიურად მე მგონია რომ ეს გადაედება ხვალისთვის ამას ვეუნები დისპეჩერს ხო და მე რა ვქნა მეთქი ახლა წავიდეთ ტრაქტორზე თუ დაგილოდეო და ესე თან მორი აი აბა წადიოთ რა ესე იგი შენ ფიქრობ მეთქი ხვალისთვის მეთქი ალბათ ხვალისთვისო მაშინ ვიცი რა ვიზამ მეთქი მოდი 1 საათი აქ ვიდგები თუ მოვაგვარი თუ რატომ ხვალისთვის გადავდოთ მეთქი და აი ეს მესამე კიო ვიციო როგორ არაო და ამ დროს მე ვეუნები მეთქი ახლა ხო იცი მეთქი ჩვენ ყველა ადამიანები ახლა აქ როგორ არის ცი ქართველები ზოგი აგინებენ ხოლმე იმ ეს ხო მე ცოტა სხვანაირად ვუდგები ხოლმე ამათ რა არ ვაგინებ მეთქი კარგი ეხლა მოდი პიტაპი ვილაპარაკო ხო იცი მეთქი ყველა ჩვენ ფულისთვის ვარ მოსულები მეთქი და ის ხო იცი მაინც ჩემ თავზე ფიქრობენ და იმას რაშვებით მეთქი ეხლა ეს დღეები როდო იცი რა გეტყვი მოდიო ჯერა დავამთავროთო და მე ვილაპარაკო აი საითკენ მიყავს კიდე პიტაპი გეუნება და ეგე მე ვეუნები თქვენ ასეთ შემთხვევაში ისტორიულად რასაკეთ მოდი რა ჯერა დავამთავროთო და მეო ვილაპარაკოთო. Ну ეხლა აქ რა იგულისხმება, ხო? ეხლა თავისთავად ვარიანტში, ნებისმიერ ვარიანტში ეს ზარალი რა არ უნდა გადამახდევინო, მაგრამ მაინც თავს იზღვევს რა ეს ამერიკული სტილი რა, რომ თავისთავზე არ უნდა პასუხისგებლობის აღება. ეხლა ეს არის დისპეჩერი. გახსო წინაერ შემთხვევაში ის რო ორი დღე რო შემედავე და ერთი დღე რო მომწო, მე რა უთხრა უფროსო? ეს იგი აი მაგალითი რო გითხარით ის ჩემი პატარა ანდროსის რო იყო გასინჯიში პასუხისგებლობის აღება არ უნდა თორე მე ნებისმიერ ვარიანტში მართალი ვარ ეხა მე უმტკიცო ამაში აი მართალი ვარ და მე პირიქი მე შედეგი მინდა მე პიტაპი უთხარ მე შეხო იცი მე შედეგი მინდა მე ეხა ის რუსულად მოლაპარაკია დანას რეზულტატ главное а ты сам знаешь что მეთქი მე და работе ეხლა ლექციას კია წამიკითხია და მთელი ისინა ياшопанимай ну დადებითად განვაცხო ჩემს იმიტომ რომ და უცხო ამას გინება და ისა თუ მარაზმი იქნება ჯერ შედე მე სახეზნამე კარგება და შედეგზეთ ვერ გავა მაგრამ საბოლოო ჯამში ასე თქვათ ზარარში თუ სიტუაციაში ჩვენ ვართ მაგრამ ამასაც ქვია პროცესი აბსურდის პროცესი. აი ხა დაველოდოთ კიდევ ერთი საათი თუ არა და წავათ ისევ ტრაქტორზე და ეს ჩვენი ასეთი ეს სამუშაო ციკლი კიდე გაგრძელდება. ეხლა ზივარ და ვიყურები აქეთ იქრი. ამინდი საკმაოდ კარგია, მაგრამ ისეთი ქარი. აი გარეთ გასვლა არასასიამოვნოა. და ფიქრობ ახლა თუ წავედი მე ტრაქტორზე და გავჩერდი მთელი დღე წინა მაგ რაღაცა საინტერესო ხო უნდა ნახოთ რომ ცოტა გავიხალისო ჩვენი ასე თქვათ სტრესული სიტუაცია მაგრამ ისეთ ადგილას ვარ არაფერი არ არის ახლოს მაგ ოკეანე ჩვენი ოკეანე არის ოკეანე არის აქიდან 1.45 მაილში იქ ხوار წავიდე და ის ჩვენი სრულილი აღვისრულა და ფეხი მაინ ჩავდგათ იმასე წყალში. ამათ იმას ხوار გადავყვებით, ამათ გადაუჭერ პრობლემას და იმ აბსურდს ხوار გადავყვებით. ხوارნა ჩაგეთრიოს. თუმცა ეხლა ის მახსენდება კიდევ აი ეს კანკარას პრინციპი.
რეალური სერფინგ ერიოა წინა სიუჟეტში რო კანკარა ცხოვრებაც ისეა კანკარა კანკარის პრინციპი კანკარო კანოში თავის ენერგია უნდა ჩაგითრიოს და აი ამ ცუდმა ენერგიამ რო არ ჩაგვითრიოს იქნებ სადმე გაგვესეირნა აა მეგობრებ ამასაც ხო დაგეგმა უნდა ეხლა ისეთი ადგილია უნდა ჩავიხედო გადავხედო რა არის აქ სანახავი რა საინტერესო ეცეთ პროცესი ვარ, პროცესი, მუშაობა, ფიქრი და ყველაფრის პროცესი ვარ. ლაფსუსი და აბსურდის პროცესი. ისე და ისე ის კაპკა მახსენდება, რა მაგარი კაცია რა. თან ხო იცით კაპკამ რა ქნა, ეს ხო დაწერა ეს წიგნები, ყველაფერი და მე გადახია, მე და ძმაკაცი ყავდა მეგობარმა, იმან გადაარჩინა, მე კაპკა თავის დროზე ძალიან არ იყო ცნობილი, მე რო გარდაიცვალა, ამან რო გამოაქვეყნა ეს წიგნები მე გახდა ცნობილი და აუც ისე გამოძე რეკლამას ვაკეთ, მაგრამ წაიკითხე კაპკა ძალიან მაგარია. ჩვენ კიდე კაპკა მაპკა ჩვენ საქმეს მიხედოთ. ძნელია, ძნელი. ერთ სიტყვით მეგობრებო, არაფერი არ გამოვიდა. სავარაუდოდ ეს ყველაფერი ხვალბო ხდება. სავარაუდოდ იმედია ჩავეფლობით ჩაობში. Da, dați-mi te, poate să avem de trastoze. Aba nahav e la tu, argat, tu ahrusari si zokeani, da ragața sa interesuje, nahe, da ragața, amazgava, amazim tu arada, unde da vam taroze și ujeti. Da, imedia e sam ușau procese, i sa procese, o da am taroze. Argitaba, hvala. Imedia, hvala. ისე და იმედია, იმედი, იმდეჯერ თქვი ეს იმედი. გავაფასიურე ეს სიტყვა. კარგი, ხვალამდე მეგობრებო. აი განცხობით და ისე და ისე ყველას გისურვებ ბედნიერებას, სიხარულს და არასოდეს ფრთები არ ჩამოგეყაროთ. ჩვენ ძლიერები ვართ, ჩვენ ყოველთვის გავიმარჯვებთ.